საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2675 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 226 702 ლარს და გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 17 000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება და ასევე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი და მაშ ასე პირველი რიცხვი არის 19. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში, ამასობაში მეორე ბურთიც გზაშია და მაშ ასე მეორე რიცხვი არის 12. 19 და 12, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. მესამე ბურთის ჯერია და ეს არის 8. 19, 12 და 8. ნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 27. გადავიმეორებ. 19, 12, 8 და 27. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 31. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 19, შემდეგ 12, 8, 27 და 31. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2675 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლარია. ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს lotto.g ამ მთელი საქართველოს მასშტაბით, შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ აი ამ სოლიდური თანხის მფლობელი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 815-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული, უკაცრავად სამი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 129 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.